უკვე 91-ად აღვნიშნავ რომანს. 91-ად ვემზადებდი. ჩემს დროს ასე იყო. სახის განზე მხოლოდ ზეითუნის ზეთს ხმარობდი. ხელების დასარბილებლად სულ გლიცერინს ვიყენებდი. ჩემი თვა რომ მზინავდა, კვერცხის გულის დამსახურება იყო. თითქმის საუკუნეა ასე ვიპრანჭები და აი რა ვისწავლე. ქალის სილამაზის საიდუმლო, ბალზამები, კრემები, ტანსაცმელი და სამკაულები კი არა, სხვა გოგონები და მათი ნათქვამი ტკბილი სიტყვებია. რადგან ვერაფერი გვალამაზებს ისე, როგორც ერთმანეთის გულწრფელი კომპლიმენტები, ერთმანეთის გვერდში დგომა და გამხნევება. ძალიან გიხდება დაირის ხაბრი. აა რა ლამაზია. ძალიან ლამაზია. ერთად მანები. ესენი ხო და ჩემო გოგონებო, ჩემო ლამაზებო, მეტი გაუღიმოთ ერთმანეთს. შევაქოთ ერთმანეთი, არ დავიშუროთ ტკბილი სიტყვები. ჩვენ დღეს გილოცავთ.